მოგესალმები მეგობრებო. ეს მედია რენტგენი საყოველთაო ცნობილი არასამთავრობო ორგანიზაციის მიერ ტირაჟირებული სიცრუის მხილება. ორგანიზაცია იმდენად ავტორიტეტული და ღვაწმოსილია, რომ პირველად მიპყრობს მცირეოდენი შიში და შფოთი იმის თაობაზე, რომ ესოდენ პატივსაცემ გვამებს უნდა შევეხო. მაგრამ მათი ჩადენილი სიყალბე იმდენად აშკარაა, რომ სწორედ ეს მაძლევს სითამამეს ვილაპარაკო სიმართლე, მხოლოდ სიმართლე და არაფერი სიმართლის გარდა. არსებობს ასეთი ამერიკული არასამთავრობო ორგანიზაცია Freedom House. იგი 1957 წელს დაარსდა და მას შემდეგ დგას მსოფლიო დემოკრატიის სადარაჯოზე. ორგანიზაცია ძირითადად ფინანსდება ამერიკის ბიუჯეტიდან. მის მმართველობაში ფართოდაა წარმოდგენილი ამერიკული ისტებლიშმენტი, ბიზნესის ელიტის წარმომადგენლები, ყოფილი ელჩები, პრეზიდენტის ადმინისტრაციის ყოფილი მაღალჩინოსნები. მაგალითად, 2005 წლამდე ამ ორგანიზაციას ხელმძღვანელობდა ცენტრალური სადაზვერო სამსახურის ყოფილი შეფი ჯეიმს ვულსი. 70-იანი წლების მიწურულიდან Freedom House-ი ყოველწლიურად ადგენს დემოკრატიული თავისუფლებებისა და პრესის თავისუფლების მსოფლიო რეიტინგებს. ასევე აქვეყნებს მოხსენებებს, რომლებიც აღნიშნულ თემებს ეხება. ასე მაგალითად, 2007 წლის ანგარიში Freedom House-მა ძალზედ უარყოფითად დაახასიათა მედიის მდგომარეობა საქართველოში და ასე განსაჯეთ ამ უკანასკნელს სამი ქულაც კი მოაკლო. ანგარიში უარყოფითი შეფასება აქვს იმედის დარბევას და მის შემდგომ პერიოდს. იქ წერია: მას შემდეგ, რაც საგანგებო მდგომარეობა გაუქმდა, ტელეკომპანიების უმრავლესობამ აღადგინა მაუწყებლობა, თუმცა იმედის სამაუწყებლო ლიცენზია შეჩერებული იყო 12 დეკემბრამდე. ამ პერიოდში ჟურნალისტები მტრულ გარემოში ცხოვრობდნენ, მათ აშინებდნენ, ისინი თავდასხმის მსხვერპლნი ხდებოდნენ. გამოხდა ხანი. წელს აპრილში Freedom House-მა გარდამავალ ეტაპზე მყოფი ქვეყნების შესახებ 2017 წლის ანგარიში გამოაქვეყნა. და ჰოი საკურველებავ, ანგარიში შავი თეძეს წერია, რომ თითქოს 2012 წლამდე ტელეკომპანია იმედი კრიტიკული იყო ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლების მიმართ და ხელისუფლების შეცვლის შემდეგ ლოიალური გახდა მოქმედი მთავრობისადმი. აქ შევჩერდეთ და ეს სიცრუე კარგად გამოვიკვლიოთ. აღნიშნული, რომ სიცრუეა ნებისმიერ ყველაზე ოპოზიციურად განწყობილ საქართველოს მოქალაქესაც ესმის. წესით ეს Freedom House-მაც უნდა იცოდეს. განა სწორედ იმედის დარბევის გამო არ ჩამოაქვეითა მან საქართველოს რეიტინგი? საკითხი აშკარად შესასწავლია. ამიტომ მოდით ამ ვიდეოში ამ კონკრეტულ სიყალბეზე ვკონცენტრირდეთ. თუმცა 2017 წლის ანგარიში სხვა სიცრუეებიც იყო. მაგალითად, თითქოს 2017 წელს საზოგადოებრივი მაუწყებლის მენეჯმენტმა მეორე არხი დახურა. ამ სიცრუეზე Freedom House-მა უკვე მოიხადა ბოდიში, მაგრამ უფრო მაგარი სიყალბის ხილება უპასუხოდ დატოვა. მას ასე, რატომ გონია Freedom House, რომ მიშას მიერ დარბეული და კანონიერი მფლობელებისთვის წართმეული იმედი 2012 წლამდე კრიტიკული იყო ნაცების მიმართ? მოდელირებული ქრონიკის ჩამდენი და მიშასთვის დითირამების მომღერალი არხი რატომ მიიჩნია დემოკრატიის ფორპოსტად? როცა ამ საკითხის ძიება დავიწყე, აღმოჩინე, რომ მას დიდი ისტორია აქვს. 2013 წელს ევროპის საპარლამენტო ასამბლეამ გამოაქვეყნა რეზოლუცია, სადაც საქართველოში მედიის მდგომარეობა ორი პუნქტით აღწერა. ერთ-ერთი ასე იწყება: ასამბლეა გამოთქვას წუხილს, რომ ზოგიერთ ქვეყანაში ხელისუფლების ცვლილების შემდეგ ამ უკანასკნელმა ხელისუფლებამ შეცვალა მაუწყებელთა მენეჯმენტის წევრები ამ მაუწყებლების პოლიტიკურ ორიენტაციაზე გავლენის მოხდენის მიზნით. აღნიშნულ მაუწყებლებში აქ იმედიც იგულისხმებოდა. ანუ ევროპარლამენტმა მიიჩნია, რომ მიშას მიერ წართმეულის ნებაყოლობითი დაბრუნების აქტი ხელისუფლების მიერ მისთვის სასურველი მედია გარემოს შექმნის მცდელობა იყო. ეს მძაფრად იქნა გაკრიტიკებული საქართველოს მაშინდელი ხელისუფლების მიერ. იმ დროინდელი პრემიერი ბიძინა ივანიშვილი ევროპარლამენტის ტრიბუნიდანაც ამხელდა სიყალბეს. იყო შეცდომილებაც, როდესაც ევროსაბჭოში მიიღეს დადგენილება, რაც ჩვენ მიგვითითებდნენ ხელისუფლებას თითქოს მედიას ვაზიანებთ და ზეწოლას ვახორციელებთ, და კონკრეტულად ნახსენები იყო ერთ-ერთი ტელეკომპანია იმედი, ეს იყო სამწუხარო შეცდომა ევროსაბჭოს მხრიდან. რამე თუ ეს არის კონკრეტული ფაქტი, როგორ ავრცელებს სიცრუეს, დავრცელებდა სიცრუეს წინა ხელისუფლება და დღევანდელი ოპოზიცია ამ ტელევიზიასთან დაკავშირებით, ოხთა აბსოლუტურად პირიქით. თქვენ ალბათ აბსოლუტურ უმრავლესობას გახსოვთ 2017 წელს 7 ნოემბერს, როდესაც დემონსტრაცია დაარბიეს წინა ხელისუფლების დროს. იმის შემდგომ, როგორ შევიდნენ პოლიციელები და ჯარით ლამის პოლიცია ამ ტელევიზიის კომპანიაში იმედში, და იმის შემდგომ ეს ტელეკომპანია მუდამ რჩებოდა სააკაშვილისა და მისი გუნდის სამსახურში. სწორედ რომ ჩვენი მოსვლის შემდგომ რაღაც ორ თვეში ტელეკომპანია დაუბრუნდა მის რეალურ მესაკუთრეს.
მოხდა მოხდა სამართლიანობის აღდგენა და მედია გათავისუფლდა ასეთი თუგნებოთ ტერაქტისაგან. მაგრამ როგორც ჩანს, ეს კონკრეტული სიყალბე რაღაც მოუშორებელი ჭირია, რომელიც ხან ევროპარლამენტში და ხან ფრიდომ ჰაუსის ანგარიში ამოყობს თავს. ამასთან ეს არ გახლავთ მექანიკური შეცდომა ან მცირედი უზუსტობა, რადგან როდესაც ფრიდომ ჰაუსის ანგარიშზე პასუხისგებელ პირს ნეიტ შენკანს 2017 წლის ანგარიშის გამოქვეყნების შემდეგ პირდაპირ ეკითხებიან აღნიშნულ სიყალბეზე, ის ასე უტიფრად პასუხობს. რაც შეეხება იმეც, ასევე შემაშფოთებელია მფლობელის შეცვლა, ესეც ავსახეთ ჩვენს ანგარიში, რადგან გვაწუხებს ის ფაქტი, რომ ამან შესაძლოა საქართველოს საზოგადოებრივ და მედია გარემოზე გავლენა და პოლიტიზირება მოახდინოს. აქ ჩანს, რომ მედია კრიტიკულობის სრულიად განსხვავებული სტანდარტი აქვს ფრიდომ ჰაუსის იმ მუშაკს, რომელიც ანგარიშების შეცვლით არის დაკავებული. მედია კრიტიკულია მაშინ, თუ ის კრიტიკულია მიშა სააკაშვილის მოწინააღმდეგების მიმართ. ამასთან არა აქვს მნიშვნელობა მიშა სადაა იმ დროს, პრეზიდენტის სავარძელში თუ აპატრიდის სტატუსით უცხო მხარეში. სხვა შემთხვევაში მედია არამც თუ კრიტიკული არაა, არამედ პირიქით პროსამთავრობოა. მოკლედ, ფრიდომ ჰაუსის ყალბი ანგარიშის შემდეგ ვითარება ძალიან მარტივია. ორი ფაქტია. პირველი ფაქტია, რომ 2007 და 2013 წლამდე იმედი იყო ნაც მოძრაობის პარტიული მედია რუპორი. სამარცხვინო მიშას საქებარი რეპორტაჟებითა და მოდელირებული ქრონიკით. ამ ტელევიზიას უწოდო ხელისუფლებისადმი კრიტიკული, უკვე ტყუილი კი არა, გონებას უსტობაა. მეორე ფაქტია, რომ 2012 წლის არჩევნების შემდეგ იმედი დაუბრუნდა კანონიერ მფლობელს. ეს ფაქტი დემოკრატიისა და სამართლიანობის აღდგენის მიღწევად უნდა ჩაითვალოს ყველა ობიექტური პირის მიერ. აი ამ ფაქტებიდან გამომდინარეობს, რომ ის ადამიანები, რომელიც იმედის კანონიერი მფლობელისათვის დაბრუნების ფაქტს სიტყვის თავისუფლების უკან დახევად აფასებენ, ან არიან უსინდისონი, ან გონებასუსტები გახლავან. დანარჩენი შემდეგი განხილვის თემაა.